თითქოს დაგვაპროგრამეს. ვაკეთებინებს იმას, რისი გაკეთებაც არ გვინდა. ანგრევს ურთიერთობებს, ანძღავს ხალხს. ეს იმპულსი იმდენად ძლიერია, რომ ჩვენ მივდივართ ამ რაღაცის გასაკეთებლად. მოქმედებს როგორც რობოტი, რომელსაც მართავენ. იქ ინახება ჩვენი ყველა შთაბეჭდილება. ეს მე ვარ, ეს მე მინდა, ეს ჩემი რეაქციაა თუ არა. აფიქრებულ ხარ იმაზე, სხვადასხვა სიტუაციებში შენი რეაქციები იყო თუ არა ის რეაქციები, რომლებიც მართლა გინდოდა რომ გამოგევლინა. თუ უბრალოდ თავისით გამოვლინდა რაღაც ისეთი რეაქცია, რაც დაგეგმილი არც გქონდა. უფრო მეტიც, შეიძლება ეს ისეთი რეაქციები ყოფილიყო, რაც ძალიან არ მოგწონებოდა მოგვიანებით და გენანა. მაგრამ რატომღაც ეს თავისით მოხდა. და ასეც ხდება, უმეტეს შემთხვევაში ჩვენი რეაქციები არ არის გაცნობიერებული. და გაუცნობიერებლად რეაგირებთ სხვადასხვა სიტუაციებში, თითქოს დაგვაპროგრამესო, თითქოს რაღაცამ გავაიძულა, რომ ასე მოუქცეოდით, ეს ემოცია გამოგვეხატა ამა თუ იმ სიტუაციაში. რაიმე ესეთი გვეთქვა, რის თქმაც არ გვინდოდა. ვიღაცისთვის შეურაცხყოფა მიგვეყენებინა, ან შეგვშინებოდა ძალიან რაიმესი და ცნობიერ დონეზე ხვდებით, რომ საერთოდ არ არის ეს საშიში. ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ ჩვენს ცნობიერ ნაწილს უმეტესად მართავს ქვეცნობიერი. ქვეცნობიერში ჩადებული პროგრამები მართავენ ჩვენს ცნობიერ ნაწილს და იმის გამო, რომ ჩვენ ცხოვრებაში მოქმედებთ ცნობიერი ნაწილით, მართავენ ჩვენს ცხოვრებასაც. ქვეცნობიერი გვაძლევს გარკვეულ იმპულსებს, რაიმის კეთების სურვილს, დიდ სურვილს, ტოლვას რაიმისადმი თუნდაც. ამ დროს ცნობიერი ნაწილი ვერ ხვდება, რატომ მინდა ეს რაღაც გავაკეთო, მაგრამ ეს იმპულსი იმდენად ძლიერია, რომ ჩვენ მივდივართ ამ რაღაცის გასაკეთებლად. ეს ძალიან ძლევამოსილი რამ არის. შიგნიდან ჩვენ გვგრძნობთ დიდ იმპულსს, რომ რაღაც გავაკეთოთ, ან მოგვდის რაიმე დიდი შეგრძნება, ტოლვა რაიმესადმი, ან პირიქით განჯაჭვულობა, ზიზღი რაიმესადმი. და ცნობიერ დონეზე ამას ვერ ხვდებით, თუ რატომ ხდება ეს. ვერ ვიაზრებთ, რატომ გაჩნდა ესა თუ ის შეგრძნება ჩვენში, ან იმპულსი ძალიან დიდი, გადაულახავი. ხშირ შემთხვევაში ზუსტად ამის გამო რაციონალურად ვერც ვხსნით, გონებით, ცნობიერი ნაწილით. რატომ გაჩნდა ჩვენში ესა თუ ის გადაულახავი სურვილი რაიმისადმი. ამ დროს კი ჩვენ გვგონია, რომ ჩვენ ვმოქმედებთ, ჩვენ გვინდა რაღაც, ჩვენ ვრეაგირებთ, ჩვენ გაუბრაზდით. ამ დროს ცნობიერი ნაწილი კი ვერც ამჩნევს ამას, რას ვაკეთებთ. ეს საბოლოო ჯამში ანადგურებს ჩვენს ურთიერთობებს, გვანადგურებს ჩვენ, რადგან გვაკეთებინებს იმას, რისი გაკეთებაც არ გვინდა. მაგალითად, რაიმე სიტუაციაში გავბრაზდი, თუმცა სინამდვილეში არ მინდოდა გაბრაზება. ან გამიჩნდა გადაულახავი სადმე წასვლის სურვილი. ან გაგვიჩნდა ამოუხსნელი შიში რაიმეს მიმართ და ამას ცნობიერი ნაწილი ვერ ხსნის. რატომ მეშინია ამის ასე ძალიან? ან რატომ მეზიზღება ეს ასე ძალიან? ამ ყველაფრის მიზეზი ის არის, რომ ჩვენს ცნობიერს მართავს ქვეცნობიერი, ჩვენს ცნობიერ ნაწილს. თითქოს დაგვაპროგრამეს. და თუ ჩვენ არ ვისწავლით ამ პროგრამების გაანალიზებას, ამ პროგრამებთან გამკლავებას, საბოლოო ჯამში ჩვენ ვიქნებით უბრალოდ რობოტები, რომელსაც მართავს რაღაც პროგრამა და ამ შემთხვევაში სრულიად დაიკარგება ჩვენი თავისუფალი ნება, თავისუფალი არჩევანი. საინტერესოა, როგორ ფორმირდება ჩვენი ქვეცნობიერი. ცხოვრების განმავლობაში ჩვენს გონებაში, ჩვენს ცნობიერებაში შედის ინფორმაციათა ნაკადი. რაღაც მომეწონა ძალიან, რაღაც არ მომეწონა, რაღაც მოხდა. საინტერესოა, რომ ის, რამაც ძალიან დიდი რეაქცია მომცა, რაღაც ძალიან მომეწონა, ან რაღაც პირიქით ძალიან არ მომეწონა, ეს ყველაზე მკაფიო კვალს ტოვებს ჩვენს ცნობიერებაში. და ამას სანსკრიტზე ეწოდება სამსკარა, ანუ შთაბეჭდილება. მაგალითად, ვჭამ ნაყინს და ვგრძნობამ სიტყვას, როგორ ვლოკავ ნაყინს. ეს სიტყვო, ეს შთაბეჭდილება სამსკარის სახით გადავა ჩვენს ცნობიერებაში და აღიბეჭდება. საბოლოო ჯამში კი ის ნელ-ნელა გადაინაცვლებს ქვეცნობიერში. ეს ძლიერი შეგრძნება გვიბიძგებს იმისკენ, რომ ეს ქმედება კიდევ გავიმეოროთ. და ზოგიერთ შემთხვევაში ეს სამსკარა შთაბეჭდილება იმდენად ღრმად არის ჩვენში, ჩვენს ცნობიერებაში აღბეჭდილი, რომ ვერც კი ვაანალიზებთ, რომელი სამსკარა გვაიძულებს რაიმის კეთებას.
როდესაც ადამიანი მოქმედებს ზუსტად ამ ქვეცნობიერიდან ამოსული იმპულსით და არ ცდილობს ცნობიერ დონეზე გაანალიზოს მისი ქმედება, ამ ქმედებებს მიყავს იქამდე, რომ აკეთებს სრულიად შემზარავ რაღაცეებს. მხოლოდ და მხოლოდ აი ამ დიდი იმპულსის ლტოლვის დასაკმაყოფილებლად ყველაფერზე მზადაა რომ წავიდეს, ანგრევს ურთიერთობებს, ანძღავს ხალხს, ივიწყებს იმას, რაც რეალურად სჭირდება მისთვის და საჭიროა. და მხოლოდ შიგნიდან წამოსული ამ იმპულსზე აყოლილი მოქმედებს როგორც რობოტი, რომელსაც მართავენ. ამას სანსკრიტზე ეწოდება რაგა, ლტოლვა, მიჯაჭვულობა, იმის, რაც მოგვეწონა, რისი განცდაც მოგვეწონა რაიმე კონკრეტულ მომენტში. საინტერესოა, რომ არსებობს ამის მეორე მხარეც, რომელსაც ეწოდება დვეშა, განჯაჭვულობა, ზიზღი. ამ შემთხვევაში პირიქით, როდესაც ადამიანი აწყდება ისეთ რამეს, რაც ძალიან არ სიამოვნებს, რამაც ცუდი გამოცდილება მოუტანა, ცუდი გამოცდილება მიაღებინა მას, ეს დატოვებს მასში პირიქით, უარყოფით შთაბეჭდილებას, უარყოფით სამსკარას. მაგალითად, გვეჩხუბება უფროსი სამსახურში. რაიმე ცუდი გაგვიკეთა. ჩვენში ეს სამსკარა დარჩა ღრმად და მეორედ უბრალოდ მასთან შეხვედრისას თუნდაც ის შეცვლილი იყოს ჩვენში სტრესური ჰორმონები გაიღვიძებს. ფიზიკურად ვიგრძნობთ როგორ ვერ ვიტანთ და გვეზიზღება რამდენად ცუდად მოქმედებს ის მთლიანად ჩვენში და ჩვენს სხეულზე. მისი თუნდაც თანამყოფობა, მისი უბრალოდ დანახვა. და მის გაკონტროლება კიდევ უფრო ძნელია. ეს ადამიანს კიდევ უფრო დიდ ტანჯვას აყენებს. უარყოფითი, საპირისპირო სტრესული, ზიზღის შთაბეჭდილებები. ეს ორი მთავარი შთაბეჭდილებები, ორი სახის, გვმართავს ჩვენ ქვეცნობიერიდან. და ხშირ შემთხვევაში ცნობიერ დონეზე ამას ვერც ვიაზრებთ. საინტერესო ის არის, რომ ვედების მიხედვით, როგორც რაგა, მიჯაჭვულობა, ძლიერი ლტოლვა რაიმისადმი, ასევე დვეშა, განჯაჭვულობა, ზიზღი არის ადამიანის ტანჯვის წყარო. როდესაც ლტოლვა ძალიან დიდია რაიმისადმი, ქვეცნობიერიდან წამოვიდა იმპულსი, რომ რაღაც გავაკეთოთ, ამისთვის ყველაფერზე წამსვლელი ვართ. სანამ ადამიანი ამ იმპულსს ბოლომდე არ დაიკმაყოფილებს, ბოლომდე არ მიაღწევს ამ მიზანს, ეს მას ტანჯავს, გაშმაგებული აკეთებს რაღაცას და ბოლოს, როდესაც გაიმეორებს იგივე მდგომარეობას, იგივე შეგრძნებას, თუ მას ეს შეგრძნება იგივე კმაყოფილებას არ მოუტანს, რაც განიცადა დასაწყისში, როდესაც ეს სამსკარა მასში აღიბეჭდა, ის იფიქრებს, რომ რაღაც ეტყობა არასწორად გავაკეთე. და კიდევ იწყებს იგივეს გამეორებას. ასეთი ძლიერია ეს პროგრამა. და საინტერესოა, რომ ორივე მათგანი იწვევს მესამე ყველაზე მთავარ ტანჯვის წყაროს, რომელსაც მუდმივად განვითვლით, ეს არის აფინივეშა, ანუ სიკვდილის შიში. სხეულის დაკარგვის, ამ რეალობის დაკარგვის შიში, რომელშიც მოქმედებთ. აფინივეშა ნიშნავს იმას, რომ ადამიანს ჰგონია, რომ ამ სხეულის გარდა ის ვერ იცხოვრებს ვერსად. მისი ცხოვრება დაკავშირებულია მთლიანად ამ სხეულს და ამ რეალობას, სადაც იმყოფება. ჰგონია, რომ თუ ამ სხეულს დაკარგავს, ცხოვრებაც შეწყდება. ეს იმდენად ძლიერი რამ არის, რომ ბავშვობიდან გვაქვს და სიბერემდე მოყვება. ძალიან ღრმად გამჯდარი პროგრამაა ქვეცნობიერში და ამ ყველაფერს განიცდის ნებისმიერი ცოცხალი არსება. უმცირესი ცოცხალი არსებებიც, თუნდაც ბუზი ან ჭიანჭველა, ყველა გარბის, როდესაც გრძნობს საფრთხეს. ქვეცნობიერიდან ის გრძნობს სიკვდილის შიშს. არადა ამოუხსნელია, ის ვერ იაცნობიერებს, რატომ ვარ მიჯაჭვული ასე ცხოვრებაზე, მაგრამ ეს იმპულსი იმდენად ძლიერია, რომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ გადარჩეს. ვედების მიხედვით, სინამდვილეში ადამიანი ყოველთვის ლოცავს საკუთარ თავს შინაგანად. დიდხანს იცოცხლე. თუ გავჩუმდებით, თვალებს დავხუჭავთ და ჩვენს თავს დავაკვირდებით, ჩვენ ვიგრძნობთ ამ ხმას, რომელსაც ვეუბნებით საკუთარ თავს. ზუსტად ეს გრძნობა განსჭვალავს ჩვენს მთელს ცხოვრებას. თუ დავაკვირდებით, ყველა სიტუაციაში მოქმედებთ ისე, რომ გადავრჩეთ, რომ საკუთარი თავი დავიცვათ, საკუთარი უსაფრთხოება. ყველაფერს იმიტომ ვაკეთებთ, რომ როგორმე გავიმყაროთ ცხოვრება, ამ სხეულში ცხოვრება, შთაბეჭდილებები და როგორმე არ დავკარგოთ არაფერი, რაც გაგვაჩნია ამ რეალობაში. რომ დავუკვირდეთ ყველაფერი, რასაც ჩვენს ცხოვრებაში ვაკეთებთ, ზუსტად ამ კლეშიდან მოდის, რომელსაც ეწოდება აფინივეშა, სიკვდილის შიში და რომელიც აღბეჭდილია ღრმად ჩვენს ქვეცნობიერში.
საინტერესო ის არის, რომ ჩვენი ქვეცნობიერი არ ფორმირდება მხოლოდ ერთი ცხოვრების განმავლობაში და ეს საქმეს ბევრად ართულებს. ჩვენ მრავალი ცხოვრება ვიღებდით სხვადასხვა შთაბეჭდილებებს, სამსკარებს. შთაბეჭდილებებს ვიღებთ მაშინ, როდესაც ვმოქმედებთ. მოქმედება იწვევს ან რაგას, ან დვეშას. ანუ კარმას. კარმა სანსკრიტზე ნიშნავს მოქმედებას. და ამას რა თქმა უნდა მოჰყვება თავის შედეგი. ჩვენს ქვეცნობიერში ეს სამსკარები გადადის ღრმად და წარსულში ჩვენი ჩადენილი მოქმედებებისგან მიღებული სამსკარები მართავს ჩვენ ახლანდელ ცხოვრებას. და ზუსტად ის არის საინტერესო, რომ ჩვენ მრავალი ცხოვრების განმავლობაში გვაქვს დაგროვილი მრავალი სამსკარა. ჯამში ყველა ეს სამსკარა წარმოადგენს ვასანებს, ანუ სამსკარების ხლარწს, კვანძებს, ქსელს, რომელიც ინახება ჩვენი ბუდჰის, ჩვენი გონების, ცნობიერების სარდაფში. წარმოიდგინეთ, არის აისბერგის ზედა ნაწილი, რომელიც ძალიან პატარაა, ეს არის ჩვენი ცნობიერი. ხოლო ქვედა ნაწილი არის ჩვენი ქვეცნობიერი. იქ ინახება ჩვენი ყველა შთაბეჭდილება, რომლებიც გავიარეთ წარსული ცხოვრებების განმავლობაში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომლებიც მართავენ ჩვენს ცნობიერ ნაწილს. ეს ყველაფერი შენახულია. ამიტომაც ადამიანს დაბადებიდან უკვე აქვს გარკვეული მიდრეკილებები, გარკვეული ლტოლვა, მისწრაფება, უნარი, ნიჭი და სხვადასხვა შიშები, დვეშა, განჯაჭვულობა რაიმისადმი. საქმე უბრალოდ იმაშია, რომ როდესაც ახალ სხეულს, ახალ დაბადებას ვიღებთ, ის რეალობა, რომელშიც აღმოჩნდებით, იმდენად ყოვლის მომცველია, რომ გვავიწყებს წარსულ ცხოვრებებში მიღებულ გამოცდილებებს. ამიტომაც უმეტეს ჩვენგანს არ ახსოვს განვლილი ცხოვრებები. ბავშვს 5 წლამდე ჯერ კიდევ რაღაცები ახსოვს ხოლმე. იან სტივენსონი ზუსტად 5 წლამდე ბავშვებზე ატარებდა კვლევებს, ისინი ყვებოდნენ და ზუსტად ამ კვლევების მიხედვით აღმოჩნდებოდა, რომ ის თურმე სულ სხვაგან ცხოვრობდა, მიუღია სხვა შთაბეჭდილებები, აქვს სხვადასხვა კავშირები. თუმცა ამ ცხოვრების განმავლობაში არასდროს ენახა ბავშვს ის ადგილი, ის გარემოება და ის ადამიანები. მაგრამ როდესაც ჩვენ ნელ-ნელა ვიზრდებით, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გადადის ქვეცნობიერში. ცნობიერ დონეს ეს აღარ ახსოვს. საინტერესოა, რომ ძილსაც ეს ფუნქცია აქვს. სხვანაირად ჩვენ ნორმალურად ვერ ვიცხოვრებთ. ძილის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფუნქცია ის არის, რომ დღის განმავლობაში მიღებული ინფორმაცია დაილექოს და ნელ-ნელა გადაინაცვლოს ქვეცნობიერში. როდესაც დილით ვიღვიზებთ, წინა დღიდან ჩვენ გვახსოვს მხოლოდ ყველაზე მნიშვნელოვანი შთაბეჭდილებები, რაც წინა დღეს გვქონდა. სხვა ყველაფერი გადადის ქვეცნობიერში. ამგვარად განახლდება ხოლმე ჩვენი ცნობიერი ნაწილი. მაშ რაღა უნდა ითქვას იმ გამოცდილებებზე, რაც წინა ცხოვრებებში გვაქვს მიღებული. რა თქმა უნდა, ის ძალიან ღრმად არის ჩვენს ქვეცნობიერში, მაგრამ ეს ნაწილი მაინც აგრძელებს ჩვენს მართვას, ჩვენი ცნობიერი ნაწილის მართვას. ამ შემთხვევაში კი უკვე რთულდება, ბევრად რთულდება და თითქმის შეუძლებელი ხდება იმის გარჩევა, რატო გამიჩნდა რაღაც კონკრეტული იმპულსი, რომელმა სამსკარამ გამოიწვია ეს. ყველაზე ნათელი რამ ამ შემთხვევაში არის ფობიები. როდესაც ადამიანს მაგალითად ბავშვობიდან ეშინია წყლის, ან დახურული ჩაკეტილი სივრცის, მაგრამ სრულიად მოუხსნელი რამ არის. მას არ ჰქონია აქამდე წყალთან ცუდი გამოცდილება, მაგრამ ძალიან ეშინია. ეს იმიტომ ხდება, რომ წინა ცხოვრებებში მან წყალთან მიიღო ძალიან ცუდი გამოცდილება. იმდენად დიდი გამოცდილება, ანუ სამსკარა, რომ ძალიან ღრმად დარჩა მის ცნობიერებაში. შესაბამისად, იმდენად ღრმად იყო ეს დარჩენილი, რომ პანიკურ შიშს გრძნობს მაგალითად წყლის. და ცნობიერი ნაწილი ამ შიშს ვერ მართავს. ზუსტად ასე მუშაობს მაგალითად რეგრესია, ჰიპნოზი. როდესაც ადამიანი შეჰყავთ ჰიპნოზში, ის გადაყავთ ფაქტიურად მის ქვეცნობიერში. სადაც შენახულია ყველა მისი შთაბეჭდილება, მას შეუძლია გადავიდეს 2 წლის ასაკში, წინა ცხოვრებებში, რომელიმე ცხოვრებაში და დაინახოს, განიცადოს ის ყველაფერი. ცნობიერ ნაწილს ეს არ ახსოვს, მაგრამ არაცნობიერში, ქვეცნობიერში, უფრო სწორად, ეს უფრო სწორი ტერმინია, ეს ყველაფერი ინახება. ამას ეწოდება კარმა.
წარსულში ჩვენი ჩადენილი ქმედებებისგან მიღებული შედეგები, რასაც ამ ცხოვრებაში ვიმკით. და რა არის გამოსავალი? საინტერესოდ ვისაუბრეთ, მაგრამ რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის ის, რაც შეუძლია მხოლოდ ადამიანს, რაც არ შეუძლია ნებისმიერ სხვა ცოცხალ არსებას, მაგალითად ცხოველებს და მით უმეტეს მცენარეებს. გვერდიდან დავაკვირდეთ ჩვენს იმპულსებს, ქვეცნობიერიდან წამოსულ ჩვენს პროგრამებს, რეაქციებს და შევხედოთ, ეს მე ვარ, ეს მე მინდა, ეს ჩემი რეაქციაა თუ არა. როდესაც გვერდიდან ვაკვირდებით საკუთარ თავს, ზუსტად ამ მდგომარეობაში გვიჩნდება ბერკეტი ხელში, რომ ვმართოთ სიტუაცია. ეს არ შეუძლია ადამიანის გარდა არც ერთ ცოცხალ არსებას. მაგალითად დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ გვაქვს რაიმეს გაკეთების დიდი სურვილი და უკვე მთელი სხეული გარბის, რომ ეს გააკეთოს. ჩვენ უნდა ვაიძულოთ ჩვენი თავი, რომ შეჩერდეს და გვერდიდან დააკვირდეს სიტუაციას. ცნობიერ ნაწილში გადმოიტანოს ეს. დაჯდეს, თვალები დახუჭოს თუნდაც და დაფიქრდეს. ეს მე არ ვარ. ეს არის ქვეცნობიერიდან წამოსული პროგრამა, რომელსაც თუ მივყვები, მთელ ჩემს ცხოვრებას დაანგრევს. ზუსტად ამ დროს ეძლევა ადამიანს თავისუფალი ნება. სხვა შემთხვევაში ეს კარმის პროგრამა ადამიანს გააკეთებინებს ყველაფერს, რომლითაც ახალ შთაბეჭდილებებს შეიძენს და ამ კვანს, ამ ქსელს კიდევ უფრო გაზრდის. მაგრამ თუ გვინდა თავისუფლება, ნამდვილი თავისუფლება, თუ გვინდა აღარ ვიყოთ რობოტები, რომლებიც ამ პროგრამებს ყვებიან, ჩვენ უნდა ვაპრაქტიკოთ გაცნობიერებულობა. ვეცადოთ, რომ გაცნობიერებულები ვიყოთ ცხოვრების ნებისმიერ მომენტში. გაუცნობიერებლად არც ერთი ქმედება არ გავაკეთოთ. ეს დაგვეხმარება როგორც ოჯახში, ურთიერთობებში, ისე სამსახურში, ისე მიზნის მიღწევის გზაზე და ნებისმიერ სიტუაციაში. მთლიანად ჩვენს ცხოვრებას შეცვლის. ბოლოს მინდა ერთი ისტორია მოვყვე ბუდაზე, რომელმაც პირობა მისცა თავის მოსწავლეს, რომ ნებისმიერ კითხვაზე უპასუხებდა, რა დროსაც არ უნდა დაესვა ეს შეკითხვა. და ერთხელ მოსწავლე უყურებს ბუდას და ხედავს, რომ მის ხელს იქნევს და ერთ და იგივე მოძრაობას იმეორებს. მოსწავლემ ჰკითხა ბუდას, თუ შეიძლება დაგისვმევ ახლა შეკითხვას, გამოვიყენებ ჩემს სამუფლებას, რომელიც შენ მომეცი. ბუდამ უთხრა, კარგი, მკითხე. რატომ იქნევ ამ ხელს და რატომ იმეორებ ერთი და იგივე მოძრაობას? ბუდამ უპასუხა, ეს გავაკეთე იმიტომ, რომ მე დამაჯდა ბუზი. შემდეგ გაუცნობიერებლად გავიქნიე ეს ხელი. და იმის გამო, რომ ეს გაუცნობიერებელი ქმედებები ჩემში არ გამჯდარიყო, მე ამ ქმედებას ვიმეორებ უკვე გაცნობიერებულად, შესაბამისად ეს გადადის უკვე ჩემს ცნობიერ ნაწილში. მე აღარ უყვები არაცნობიერ, ქვეცნობიერ იმპულსებს. შესაბამისად ვეცადოთ, რომ ვაპრაქტიკოთ გაცნობიერებულობა და ეს ჩვენ დაგვეხმარება მთელი ცხოვრების განმავლობაში.